რუსთავი ორზე ჩვენი დღეთენდება. ჩვენთან დილა განახლებით იწყება. ტიკა და აჩიკო. ტაკო და ზურა. სამყვანების ახალ გუნდთან ერთად აიმაღლე განწყობა. ისურვე უკეთესი. ახალი ენერგიით შეხვი ახალ დღეს. და განეწვე წარმატების დღეს. დილა მშვიდობისა საქართველო. 12 სექტემბრიდან რუსთავი ორის ახალ სატელევიზიო სეზონში მას ემორჩილებოდნენ მისი ეშინოდათ, მაგრამ ერთხელაც ღირსეულ მეტოქეებს გადაეყარა. დაობლებული ოჯახის შეთქმულება უკანონობის წინააღმდეგ. 12 სექტემბრიდან ყოველდღე 13:00-სა და 50:00-ზე ბოლო წლების ყველაზე წარმატებული ბერძნული დრამა. სამიდა რუსთავი ორზე.